კასტინგია შეცდები მიბარებს მოდიოდა რაღაცა დედაშენა დამირეკა მაშინ ისე არ ვიცნობდი შორიდან მხოლოდ და მივდივარ და ეხლა შაგუს როლზეა თემა მანამდე წინაპირობა ის იყო რომ რამოდენიმე წლით ადრე როცა ცოტაშვილის ბახუტა მერე შეასრულა მაშინ შემეხმენა პირველად კეთი დევდარიანი ხო კეთი დევდარიანი შემეხმანა მაშინ იყო ზუსტად ის პერიოდი კაცი რომელიც ულაპარაკობს ჯეოსელთან თვეების დაწყებული მქონა ეგ ამბავი ну გაუსტორდა კეთის მაგ პონჩი იუმორის პონჩი და რაღაცებთან დაკვირვების პონჩი ერთ ტალღაზე ვართ და მე ძახის რა და რომ მივედი ვიღაცები სკეპტიკურად იყვნენ განწყობილები იმიტომ რომ ახალი გაჩთული ტიპი ვიყავი და ვიღაცა იძახდა რომ რაღაცა გავიგელა პარაკი რომ აი რამაზ სიხარული გივი სიხარული ძეაო პროსტა ზისო რა და ყובה რაღაცებს თუ რაღაც ეგეთი ანუ ყველას არ ქონა ჩემი მიმართ რამე სიმპათიები მაგრამ ეჩიტები და კაი ჰაიპ მოდის ყოველთვის ეგრე არის ანუ აი ყოველთვის სკეპტიკურად გიყურებენ სკეპტიკურად კი არ იყურებენ ბოდიში რომ შეგაწყვეტინე ჩემი დაკვირვება რა არის რა რომ მეც მსგავსის გამივარ მეც ლაპარაკი ძალიან მევასება და ავიდან რომ გავიჩით ახალი ტიპი რო ვიყავი და მაგალითად ვიჯექი ისეთი იუთუბერის გვერდზე ან ისეთი ტიპის გვერდზე ვინც უკვე უფრო ავტორიტეტული იყო და მე მაინც იმდენს ლაპარაკობ რამდენსაც მინდა რა ვქნა ეხლა რა იმ ტიპს და ყველას სანამ სადმე დავждები გავიცნობ და ისეთი ურთიერთობა მაქვს რომ აი თავხედობა არ არის ერთ-ერთში რა მაგრამ ეს მაყურებელი თავხედობაში მithული და ხოლმე რომ აი ეს ამის გვერდზე ეს ამდენს რატოლა ვინ არის და რაღაც მაგრამ არ გავჩერდი ვიბაზრე მაინც ყველგან იმდენი ვიბაზრე რამდენიც უნდა მებაზრა რა რამდენიც მინდოდა და საბოლოო ჯამში ვინც ვიყავი მოვახერხე ისე დავიმკვიდრე თავი საზოგადოებაში ვინც მართლა ვარ და არ მიწევს რომ რაღაც ისეს და შენ შემთხვევაში ალბათ ეგ თემა არის რომ უცებ რაღაცა ჰაიპი დაიჭირო უცებ შენკენ მოტრიალ და რაღაცეები და ყველას ურჩევნია ხოლმე რაღაცა ნეგატიური აზროვნების ხალხი ვართ ეს ქართველები რომ ურჩევნია რომ ბანძიროჟა გამომდგარიყავი და ეს ყველაფერი ფეიქი ყოფილიყო რაც ხედავს ვიდრე კარგი როჟა გამომდგარიყავი რა თითქოს აი ეგ თემაა რა